საქართველოსთან მიმართებით ევროკავშირი კვლავ დიპლომატიურ გაურკვევლობაშია, წერს რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს რედაქტორი. რიკარდი ოზვიაკი ევროკავშირის მაღალჩინოსნებზე დაყრდნობით აცხადებს, რომ ამის ერთ-ერთი მიზეზი 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების შესახებ ეუთო ოდირის დასკვნა, რომლითაც ვერ მტკიცდება, რომ საქართველოში ჩატარებული არჩევნების შედეგები უკანონო ან არალეგიტიმური იყო. ozვიაკთან საუბრისას საქართველოს მმართველი გუნდისადმი კრიტიკულად განწყობილი ევროპული მაღალჩინოსნებიც კი აღნიშნავენ, რომ ბრიუსელში არაღიარების პოლიტიკაზე შეთანხმება შეუძლებელია და დროთა განმავლობაში საქართველოს ახალ პრეზიდენტთან და ახალ მთავრობასთან კონტაქტს გვერდს ვერ აუვლიან. სტატიაში ასევე აღნიშნულია, რომ ევროკავშირისგან განსხვავებით ნატოში ვითარება გაცილებით მარტივადაა. რადიო თავისუფლების ევროპულ ბიუროსთან ალიანსის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი განმარტავს, რომ მათთვის საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილია. ევროკავშირში და შედარებით ნაკლები დოზით ნატოშიც კვლავ გაურკვევლობა აქვთ თუ როგორ იმოქმედონ თბილისთან მიმართებით. ამის ერთ-ერთი მიზეზი ის არის, თუ რა მოხდა გასული წლის სადავო საპარლამენტო არჩევნებზე. ევროკავშირის ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა მითხრა, რომ ვერ განვაცხადებთ, რომ არჩევნების შედეგები უკანონო ან არალეგიტიმური იყო. კვლავ მხოლოდ ხარვეზებზეა საუბარიო. მმართველი ქართული ოცნების მაღალჩინოსნების წინააღმდეგ ამერიკის შეერთებული შტატების მსგავსი სანქციების დაწესების საკითხი კი დაიხურა. მწვანე შუქი მხოლოდ დიპლომატიური პასპორტის მფლობელებისთვის სავიზო მოთხოვნებთან დაკავშირებულ სიმბოლურ ზომას აუნთეს. ნატოში კი ყველაფერი გაცილებით მარტივადაა. ერთმა მაღალჩინოსანმა ანონიმურად მითხრა, რომ მოკლე პასუხი კითხვაზე, ვხედავთ თუ არა ყაველაშვილს საქართველოს პრეზიდენტად, არის კი. ოფიციალურად ბევრს არაფერს ვამბობთ, თუმცა თუ კი სამიტის მსგავს ღონისძიებაზე მოგვიწევს პრეზიდენტის დაპატიჟება, სწორედ მას მოვიწევთო.